გამარჯობათ. ეხლა ვარ ყაზბეგში. სიმა! ძალიან წივა, ძალიან. ზეცას ჯახენეო აბარეკა, მთვარე და თვისჯვრისკენ იტოლება. ქალავ შავ თვალთ მაპარება, ლანამ ჭერ ხშირად მიყოლება. დღეს მე შენ სწორფერი ვიქნებიო, ღამე გავიტანათ საუბარი. ქალამ ნუა მირ ფიქრებიო, მამ შორთ გაიგონე ნაუბარი, მამ შორთ გაიგონე ნაუბარი. ზეცა უკეცია ვარსკვლავს ფარდას, არაც გაწეულად თვიჯვრისკენ, ვაჟა საწახვედი აღარ ჩანხარ, ნეტო შენ სწორ ფერსაც ამიცნიდე. ღამე უტეხია მათ საუბარ, დილა გათენებულ ნავიანი, რიჟრავს არყიანი ბოთლა უყვარს, ბოთლა ნაჭრელია სასმლიანი, ბოთლა ნაჭრელია სასმლიანი. სწორფერ მიუტანა ბოთლით არა, დილამ შუა ტყისკენ გაიწია. კაცმა ყანწით სასმელ გადაცალა, მერე ეშმაკურად ჩაიძინა. ქალმა ლუკმა მისმა თავდახარა, კიდევ ერთის თქვიო ხევსურისა, სასმელ კაცის გონი გადაფარა, დანაცი სწორფერი გვერდს უზისა, დანაცი სწორფერი გვერდს უზისა. რაებს ვაზრობ? ღმერთმა მარისხას და შერცხვა გადაეკრა სახადისფერი. ნელა გადავიდა დათვის ჯვარს და ბილიკს გადაუყვა ხახმატისკენ. ო.